يغيب يغيب. هاي فايف هاي فايف. طيب اها لا ويدا გამარჯობა 12 აბრდოლების მოყვარულებო, მე ისევ გიორგი გოჩელეიშვილი ვარ, თქვენ კი იმყოფებით ჩანელზე Fight Zone. დღევანდელი გადაღების ლოკაცია არ არის შემთხვევით ჩერჩეული, ვინაიდან და ჩვენ სერიას დღეს ვიწყებთ როგორც შეგვიგვირდით ვორკაუტებით, სახლის ვორკაუტებით, რომლისთვისაც დარბაზი არაა საჭირო და არანაირი სპეციალური აღჭურვილობა. მადლობა მინდა მოუხადოთ ბევრ თქვენსგანს, ვინც მოგწერა კომენტარი ჩვენს ვორკაუტებზე და აზრი გამოხატა, თუ მოგწონთ თუ არ მოგწონთ ასეთი ტიპის ვიდეოები და გინდა თუ არა რომ გავაგრძელოთ. თქვენს გამოხმაურების გარეშე ასე თავდაჯერებულად ვერ მივიღებდით გადაწყვეტილებას ამ ტიპის ვიდეოების გაგრძელებაზე. ჩემი დღევანდელი დღე ასე დაიწყო, რომ დილით წვიმა იყო, ეხლა საიზღარი ამინდია, გარეთ ვერანაირად ვერ გავდიოდი სავარჯიშოდ, პლუს ბავშვები მე ჩამაბარეს და ამიტომ ასეთმა აზრებმა გაიელვა ჩემ თავში, რომ მოდი გადავიტან ხვალ, გადავიღებ ამ ვარჯიშს და ვაფშე დღეს ვარჯიში არ მინდა მეზარება და ასე შემდეგ. და უცბად გაიელვა ჩემ თავში ასეთმა აზრმა, რომ რითი განსხვავდება ჩემი ფიქრის სტილი იმ ხალხის ფიქრის სტილისგან, ვინც მოიწერა, რომ კი ესეთი ვიდეოები მოგწონს, მაგრამ თბილისში და საქართველოში ზოგადად არ არის ასეთი კარგი პარკები, არ არის ასეთი აღჭურვილი მოედნები და ბევრი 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 მიზეზი, რატომ არ გამოვა ამა თუ იმ ვარჯიშის გაკეთება საქართველოში. ამაზრების საწინააღმდეგოდ შევარჩიე ლოკაცია, სადაც მინიმალური ადგილია და აღჭურვილობა, რომ რამენაირი ვარჯიში გააკეთო. და მიუხედავად ამისა, ამ ვიდეოთ მინდა ის განახოთ, რომ ადამიანს თუ უნდა ვარჯიში, რეალურად ჭირდება საკუთარი თავი და 2 კვადრატული მეტრი იატაკი. რამოდენიმე აზიდვების ვარიანტს შემოგთავაზებთ და ჩვენ ვარჯიშს, რა თქმა უნდა, დავიწყებთ გახურებით. პირველი ვარჯიში, რომლის მეშვეობითაც ჩვენ მოვითელებით, არის ჯამპინგ ჯეკ. 20-ჯერ გავაკეთოთ. მეორე ვარჯიში, რომელიც კარგია მოთელისთვის, არის ჩვენ ცნობილი ბიორკი. პირველი ტიპის აზიდვა, რომელსაც მე შემოგთავაზებ დღეს, ყველა აზიდვას მე ვაკეთებ მუშტებით, ამიტომ მე შემოგთავაზებ აზიდვას მუშტებით. ყოველივე მისვლას ზოგი გამონაკლისის გარდა გავაკეთებ 20-ჯერ. და პირველი მიდგომა იქნება ჩვეულებრივი აჯმანია, იდაყობის გვერდზე გამოტანა. მეორე აზიდვების ტიპი, რომელსაც თავაზობ, ისე კლასიკური დგომიდან არის, მაგრამ იდაყვის უკან გატანით. მუშტებზე იმიტომ ვაკეთებ, რომ მაჯა გავამაგროთ და როგორც ასეთი, ზოგადად ასეთი აზიდვა უფრო გრძელია და გუნდს მეტად, გუნდი უფრო მეტად დაკვირტვას იღებს. შემდეგი აზიდვები იდაყვის ახლო ამოტანით. შემდეგი აჯმანიების ტიპი, რომელსაც შემოგთავაზებ, ეს არის ასეთ ხელზე დაგნობით. შემდეგი აზიდვების ტიპი კეთდება ვიწრო დაჭერით და ხელის კუთხით უნდა დაეყოლოთ იატაკს. დასასვენებლად, ვინაიდან და კუნთი ცოტა დაიღალა, დავაზობთ პრესის ვარჯიშს. ერთდროულად ვწევთ ზედა და ზა ფეხებს და ვახვედრებთ ბოლოში. შემდეგი ერთ-ერთი ყველაზე ძნელი, ჩემთვის ყველაზე ძნელი აზიდვების ტიპზე, ფართი აზიდვები და
ხელის ამ ნაწილით ხდნობით იატაკს. ასეთი აზიდები დაგვეხმარება კუნთის ფეთქებადობის გამომუშავებაში. ჩვენი ვორკაუტი ლამაზად რომ დავაბოლოვოთ, შემოგთავაზებ სქელების დგომას. გესალმებით. ისევ თქვენთან ერთად არიან ნიკა შერვაშიძე და გიორგი გოჩელიშვილი. მადლობა. დღეს ვაგრძელებთ ფუნქციონალურ ვარჯიშს. ბექას დავალებით არის. რა თქმა უნდა, ბექას დავალებით ყველა. ის всё. ის всё облёна. Без ничего не осталось. ესე იგი, დღეს გოლოდება 3 კილომეტრი სირბილი. 10 რაუნდი გვექნება, 4 აწევა ტურნიკზე, 6 აჯმანია ტაშით და 8 ახტომა მუხლების კერძემიდან. და მე კიდე ერთხელ წავიბოქსავებთ და კიდე უფრო გავლამაზდებ. კიდე ერთი რაღაც გვექნება, კიდე ერთი რაღაც გვექნება, სამი სერია გვექნება. 1 წუთი ჩაჯდომილი ერთ ადგილზე, როგორც სტატიკა, ასე ვთქვათ. აა, სტატიკურად ესე. ესე უნდა ჩავჯდეთ. სტატიკურად ჩაჯდომილი 1 წუთი, სტატ პლანკა გვექნება, 1 წუთი სტატიკა და აა, 9 წუთი ხელებზე დგომა. აჰა, და ამის მერე კიდე გინდა რომ მოცემო? და ქცემო, ხო. დაუნდობელი ტიპია. კარგი, დავიწყოთ, აბა. Вообще, вот это вот Никас Вардиш с меня диагнозы. ჩემპიონებო, დღეს სულ ეს იყო, ამით დავამთავროთ ჩვენი შუალედური სერია. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი ჯერ თუ არ გაქვთ გამოწერილი. დაგვალაიქეთ, გაგვაზიარეთ და აუცილებლად დააკომენტარეთ. ძალიან მიყვარს თქვენი კომენტარების კითხვა. აუცილებლად გპასუხობ შეძლებს დაგვარად და მომავალ შეხვედრამდე.